მოგესალმებით. არსებობს რამდენიმე მეთოდი თარიღის ობიექტიდან ინფორმაციის მისაღებად. მოდი განვიხილოთ რამდენიმე მათგანი. ესენი არის get full year, get months, get date, get hours, get minutes, get seconds, get milliseconds, get time, get day და date now. მოდი განვიხილოთ რამდენიმე მათგანი მაგალითში. მაგალითად შევქმნათ რაღაცა ცვლადი. და გამოვიტანოთ ინფორმაცია თვის შესახებ. ჯერ ვწერთ ცვლადს, რომლიდანაც ამ ცვლადისთვის ხოლო ჯერ ვწერთ იქ ცვლადს, ამ ცვლადისთვის გადაცემული არის დღევანდელი თარიღი და რომელი თვე არის მის შესახებ გამოვიტანოთ ინფორმაცია. ვწერთ get months methods. დავასეივოთ და გავუშვათ. ხო, გამოგვიტანა 8. ახლა რა არის ეს 8? თვის მიღება, ანუ როგორც რიცხვი 0-დან 11-მდე. JavaScript-ში თვეები აღინიშნება 0-დან 11-მდე, ანუ პირველი თვე JavaScript-ში არის იანვარი და არის 0, ხოლო დეკემბერი იქნება მე-11 თვე. მოდი ახლა განვიხილოთ ისეთი მაგალითი. ისეთი მაგალითი განვიხილოთ, რომ დაგვიბეჭდოს იმ თვის სახელწოდება, რა თვეს არის ახლა. მაგალითად შევქმნათ მოდი რაღაცა თვეების მასივი. თვეები, ხო, დღეები შემდეგში განვიხილოთ. მოდი ახლა შევქმნათ თვეების მასივი. და ჩამოვწეროთ თვეების ჩამონათვალი. მაგალითად ჯანვარი. აგეთ, მოდი აბა, საკმარისია უკვე რადგან ჩვენ გვინდა რომ სექტემბერი, მოდი ოქტომბერს დავამატოთ და უფრო ვიზუალურად ვეთანხმოთ. და მოდი ახლა ისე გავაბეჭდოთ ესეთი რაღაც. ჯერ ვწერთ ამ მასივის სახელს. შემდეგ მასივს გადავცემთ x-ი და გადავცემთ უკვე get months methods. ანუ ამ მასივიდან ამ მასივზე გადაცემული არის დღევანდელი თარიღი და გვჭირდება სახელი. და ხოლო ეს სახელები არის მოთავსებული აი ამ months მასივში და get მეთოდის მეშვეობით მივიღებთ იმ თვის სახელს, რა თვეც არის ახლა. მოდი დავასეივოთ ახლა და გავუშვათ. და დაგვიწერა რომ ახლა არის სექტემბერი. ახლა ნახოთ კვირის დღეებზე. JavaScript-ში კვირის პირველი დღე არის როგორც თვის შემთხვევაში არის 0 და კვირის პირველ დღედ აღინიშნება კვირა.
იმ შემთხვევაშიც კი თუ ნებისმიერ ქვეყანაში კვირის პირველ დღე ითვლება ორშაბათი, JavaScript-ში ეს იქნება კვირა დღე. მოდი ვნახოთ ამის მაგალითი. შევქმნათ ამის მაგალითი, მოდი შევქმნათ რაღაც ახალი ცვლადი. რაღაცა y ცვლადი, რომელსაც გადავაცეთ დღევანდელი თარიღი. ხოლო შემდეგ მივიღოთ ინფორმაცია დღევანდელი დღის შესახებ, ანუ რიცხვი. მოდი ვნახოთ ესეთი რაღაც. დავწეროთ კონსოლში გამოვიტანოთ ამის შესახებაც ინფორმაცია. გამოგვიტანს ერთიანს, რადგან კვირის პირველი დღე არის კვირა, ანუ დაანიშნება 0-ით და ხოლო პირველი არის ორშაბათი და გამოგვიტანა ამანაც ორშაბათი. მოდი შევქმნათ იგივე მასივი. მოდი მასივი შევქმნათ და დავაბეჭდინოთ. მოდი კვირის დღეების მასივი შევქმნათ. პირველი დავიწყო კვირით. მეტი აღარ მინდა, რადგან ვიცით რომ შაბათს გამოგვიტანს, მაგრამ მოდი მაინც დავაბეჭდინოთ. გადავცეთ ჯერ მასივი, შემდეგ ვწერთ იმ ცვლადის სახელს, რომლისთვისაც დღევანდელი თარიღია გადაცემული, ხოლო შემდეგ აქედან მივიღოთ დღის სახელწოდება, ანუ რა დღე არის დღეს. გადავცეთ ესეთი რაღაცა. დაგვიწერა მოიცადეთ. დღეს არის ფუნქცია, იგივე მეთოდი და დაგვიწერა რომ დღეს არის ორშაბათი და მისი რიცხვი არის 1. UTC თარიღის მეთოდები გამოიყენება UTC თარიღებთან მუშაობისთვის, ანუ უნივერსალური დროის ზონის თარიღები. მაგალითად ესენი არის get UTC day, get UTC full year, get UTC hours და ასე შემდეგ და ამ სულს რომ ჩამონათვალსო ვიდეოს აღწერაში დავამატებ და შეგიძლიათ წაიკითხოთ და უკვე გაერკვეთ ამ ყველაფერში. ასევე შესაძლებელია თარიღების მეთოდების დაყენება საშუალებას გაძლევთ დააყენოთ თარიღის მნიშვნელობები, მაგალითად წლები, თვეები, დღეები, საათები, წუთები და მილიწამები. ამისათვის კიდე არსებობს ცალკე მეთოდები, რომელსაც set მეთოდებს ეძახიან, მაგალითად set date, set full year, set hours და ამათ ჩამონათვალს და ახსნასაც უკვე აღწერაში დავამატებ და შეგიძლიათ იგივე ყველაფერი. და მოდი განვიხილოთ ახლა ესეთი რაღაცა, რომ მოდი ეს ყველაფერი წავშალოთ, დავტოვოთ x-ი, მოდი ეს ყველაფერი წავშალოთ და დავტოვოთ მხოლოდ დღევანდელი თარიღი გამოვატანოთ, ესე ვთქვათ. ბატონო, მოდი დაგვიბეჭდოთ დღევანდელი თარიღი, აგერ დაგვიბეჭდა. დღეს არის 6 სექტემბრის 21 წლის. და set მეთოდის მეშვეობით ახლა დავაყენოთ, რომ დღევანდელ თარიღს დღევანდელი თარიღი შევცვალოთ 2020 წლით, ანუ 2021 შევცვალოთ 2020 წლით. ამისთვის არსებობს set მეთოდი და შეგვიძლია ესეთი რაღაც გავაკეთოთ, რომ x-ი set full year მეთოდი და ამას გადავცეთ ნებისმიერი წელი, რომელთაც გვინდა რომ შევცვალოთ.
ამ შემთხვევაში ჩვენ გვინდა 2020 და მოდი ისევ თავიდან ავაბეჭდინოთ და ეხლა დაგვიბეჭდავს უკვე რომ ჯერ დაგვიბეჭდა პირველად დაგვიბეჭდა რომ 2021 წლის 6 სექტემბერი რადგან თავიდან იყო გადაცემული დღევანდელი თარიღი ხოლო შემდეგ გადავეცით, ანუ დავაყენეთ, შევცვალეთ 2021-2020 და უკვე შემდეგ რომ დავიბეჭდათ, უკვე გამოგიტანს არა 2021-ს, არამედ 2020 წელს. ნუ ასევე არის ესეთი set date მეთოდი, ასევე შეიძლება გამოყენებული იქნას, რომ დაემატოს დღეები თარიღში მაგისთვის. მაგალითად, მოდი აი ამ 2020 წლის 6 სექტემბერს დავუმატოთ კიდე მაგალითად დავუმატოთ 10 დღე. ვეკეთება შემდეგნაირად, ჯერ ვწერთ ცვლაც, შემდეგ ვწერთ set date მეთოდს და არგუმენტად გადავცეთ, მოდი დღევანდელი თარიღი გადავცეთ, ან დღევანდელი კი არა, 2020 ბოლო დაყენებული თარიღი, ანუ გადავცემთ 2020-ს, ну get day, ანუ ეს get day მეთოდი უკვე დააბრუნებს არა 2021 წელს, არამედ უკვე ბოლოს გადაცემულ მნიშვნელობას, ანუ 2020 წელს შესაბამისი თარიღით, ანუ მთლიანი თარიღით ამ მეთოდს დამატებული მაგალითად 10 დღე. მოდი ისევ დავუბეჭდოთ კონსოლში. გამოგვიტანს, აი უკვე შეცვალა და გამოიტანა ესეთი რაღაც. შეცვლილი არის ატომით. კი ბატონო. ნუ დღეისათვის სულ ეს იყო. ყველა მეთოდის აღწერას დავამატებ, როგორც გითხარით, ვიდეოს აღწერაში. თუ მოგეწონათ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო.